Шалом, მეგობრებო, მოგესალმებით ხოლას. როგორც იცით, რამოდენიმე დღეში შემოვა ებრაული ახალი წელი, რომელსაც ჩვენ ებრაელები ვუძახით როშაშანას, ანუ წლის თავს ნიშნავს. მაგრამ ბიბლიაში ეს დღესასწაული ცნობილია როგორც იომტრუა. იომტრუა ნიშნავს საყვირების დღესასწაული შემოკარგებო. რატო ეს დღესასწაული მნიშვნელოვანი? იცით, ჩვენ ვიცით, რომ ბიბლიაში ღმერთმა მიცა ებრაელ ერს შვიდი საუფრო დღესასწაული. აქედან ჩვენ ვიცით, რომ საგაზაფხულო დღესასწაულები აღარ უკვე იესო ქრისტეში შესულა, ეს იყო პასექი, ეს იყო პირველი ნაყოფები და ეს იყო 50-ე დღე. ეს დღესასწაულები ასრულდა. მაგრამ დარჩა ასასრულებელი, რომელსაც ჩვენ უძახით, ეს არის საყვირების დღესასწაული, ეს არის გამოსყიდვის დღესასწაული და ეს არის კარლობის დღესასწაული. საშემოდგომო დღესასწაულებიდან პირველი იწყება, როცა ქვია როშაშანა, ანუ საყვირების დღესასწაული. ებრაელები ყოველთვის მომორჩენ ასეთ რამეს, რომ შანა ტოვა უმეტუკა, ბედნიერი და ტკბილი ახალი წელი ქონდეს. მაგრამ მორწმუნე ებრაელები ცოტა სხვანაირად ამბობენ. ლეშანა ტოვა ტიკატენ, რაც ნიშნავს, რომ კარგი ჩაწერა ქონდეს სიცოცხლის წინში. რატო სიცოცხლის წინსთან ეს დაკავშირებული? იცით, ებრაელები ამბობენ ყოველთვის, რომ როშაშანიდან იწყება ადამიანი იომ კიპურამდე, ადამიანის ქცევის მიხედვით იწყება მისი ჩაწერა სიცოცხლის წინში. თუ როგორი ქცევა ის? და ჩვენ ამას გამოცხადების წინში ვხედავთ მეხუთე ბეჭედს, როცა ახსნის ღმერთი ეუბნება: დაელოდეთო, ვიდრე აღბეჭდავ მორწმუნეებსო. ეს აღბეჭდვა არის ზუსტად ის, რასაც ქვია საყვირების დღესასწაული. საყვირების დღესასწაული იწყება 2 ოქტომბერს ჩვენი კალენდრის მიხედვით და მთავრდება 10 დღით, 9 დღეს ის ბოლოვდება იომ კიპურის დღესასწაულით, რომელიც გამოსყიდვის დღესასწაულია. პირველი საყვირი იწყება, პირველი დაყვირი და ბოლოს იომ კიპურის დროს თავდება ბოლო საყვირი. სწორედ ბოლო საყვირი, რომელიც თავდება, ამაზე მოსპავლე მოციქული პირველთა სოლონიკეთა წერილებში, რომ თვითთავად უფალი გადმოა თავარი ანგელოზის საყვირის ხმით. ეს არის ბოლო საყვირი, რომელსაც იესო ქრისტეს მოსვლას მიუთითებს. ამიტომ ეუბნება გამოცხადების წიგნში, რომელსაც მეხუთე ბეჭედს ახსნის, რომ მოითმინეთო. და ეს პერიოდი საყვირების დღესასწაულიდან და გამოსყიდვის დღესასწაული ამას უძახენ სასამართლო პერიოდი ქვია. ამ დროს ხდება ადამიანის საქმეების გადახედვა, ვინ როგორ ცხოვრობდა, ვინ როგორ იმუშავებდა, თუ ვისაც წამდა და ცხოვრობდა ბიბლიურად, მისი სახელი იწერება სიცოცხლის წიგნში. და როდესაც ის მოვა, ის აღდგება მართლთან ერთად. და როდესაც მართლთან ერთად აღდგება, ის თავისთავად არის უკვე სიცოცხლის წიგნში. გამოცხადების მეოცე თავში ესეც წერია, რომ გადაშლილი იქნა წიგნები და კიდევ ერთ წიგნი, ვინც არ იყო სიცოცხლის წიგნში ჩაწერილი, ცეცხლის გეინაში იყო. და სწორედ სიცოცხლის წიგნში იწერება, ჩაწერა ხდება ამ დროს. ამას ებრაული ტრადიცია გვასწავლის. ჩვენ რა თქმა უნდა სიცოცხლის წიგნში ჩვენ ვიწერებთ, როდესაც ვინანიებთ, მაგრამ ეს დღესასწაული არის დაკავშირებული ბოლო მოვლენებთან, ბოლო ჟამის მოვლენებთან და ამიტომ ეს გვასწავლის და გვასწავლის მთავარ დედალს, რომ ჩვენ ვიყოთ მომლო დინები. ველოდოთ ხსნას უფლისაგან. მაშას ჩემო ებრაელო და ქართველო ხალხო, შანა ტოვა უმეტუკა, ლე შანა ტოვა ტიკატენ. ამენ.